თქვენო უწმინდესობა უმეთქი, აპირებს ოქროაშვილი და დღევანდელი ხელისუფლება კოდორის ხეობაში შემოყვანას თავდაცვის ძალების თქვა, რომელიც აუცილებლად გამოიწვევს კონფლიქტს. და ამ კონფლიქტში რუსები იქნებიან მართლები, იმიტომ რომ არსებობს 94 წლის შეთანხმება, რომელზეც ხელი გვაქვს მოწერილი და ამას გამოიყენებენ და ლეგიტიმაცია მიეცემა რუსებს, რომ შემოვიდნენ ხეობაში და მერე გაითამაშებენ ჩვენები მეთქი, რომ ვითომ რუსებს ვერ შევებრძოლეთო და დატოვებენ ტერიტორიას და გაიქცევენ, რომელიც უკვე იყო, შემთხვევა იყო უკვე ერთხელ ასეთი შემთხვევა ჩემთან, როგორ გამექცნენ ყველა იქიდან, იმიტომ რომ დაგვეტოვებია იქაურობა. ეს იმ ფაქტებიდან გამომდინარე ხვდებოდი მაგას, თორე წინა გრძნობებზე კი არ იყო ეს აწყობილი. ფაქტებზე იყო ყველაფერი. ხო და სხვათა შორის გამორჩა და თუ შეიძლება დავამატებ, რომ 2004 წელს, როდესაც გუბერნია გააუქმა ალასანიამ, უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე იყო თუ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე. მაშინ უთხარი მე, რომ ბიჭო, მე არ გაწყობვართ, გასაგებია, იმიტომ რომ ვარდების რევოლუციაზე წინააღმდეგი წავედი. არ გაწყობთ ჩემი თავი? ნუ გააუქმებთ, კაცო. ვინც თქვენ გაწყობთ, ბევრი ვიცი რომ ბევრ ხალხთან გაქვთ კავშირი. ვინც თქვენ გაწყობთ, ის დანიშნეთ, თქვა. თუ გინდათ აქედან შეიყვანეთ, მაგრამ გუბერნიას ნუ გააუქმებთ, იმიტომ რომ ადგილობრივი მოსახლეობა ბოლომდე იბრძოლებს ხეობის შესანარჩუნებლად და ხალხი, რომლებმაც რო გაგრა თავისუფლად დატოვეს, სოხუმი თავისუფლად დატოვეს, ოჩამჩირე დატოვეს, გალი ტყის გაუსრულებლად დატოვეს. მეთქი კოდორის გულისთვის არ იბრძოლებენ ისინი და შენი ჭირი მე რა, ნუ იზა მამას თქვა. არაო, მე უნდა მივხედო, მე ვარო იქაური უფროსი აფხაზეთისო და მე უნდა მივხედო ამ ყველაფერსო. ირაკლი, რო შენ რო არ იქნები, მაშინ ვინ მიხედავს, ან დაგაწინაურეს, ან რაღაცა მოხდა, ხო? ადამიანები ვართ. მე პირდაპირ ხაზგასმით ვითხრა, მე ირაკლი ალასანია ვიქნები პასუხისმგებელიო. დღემდე ვერ ვნახე ეს პასუხისმგებლობა.